ბრინჯის ბურთულები, სიცილიური არანჩინი, ლინდასეულად. ზეითუნისა და კარაქის ცხიმში მოვშუშოთ ხახვი, ნიორი, ტომატის პასტა. დავუმატოთ ბოსნეულის ბულიონი და ბრინჯი არ ბირიო. დავუმატოთ კარაქი. მოხარშული ბრინჯი გადმოვიტანოთ, კარგად გავაბრტყელოთ, მოვაყაროთ პარმეზანი და გავაციოთ. მოვშუშოთ ხახვი, ნიორის დაფილო. დავუმატოთ ხორცი. დავუმატოთ ვარდა, ტომატის პასტა, მარილი, პილპილი, ბაზილიკი. გამოვიყენეთ ორი სახის მოცარელა. მოვამზადოთ ბრინჯის ბურთულები. ხელი დაისველეთ, აიღეთ ერთი ფენა ბრინჯი, ჩავდოთ ხორცი, ყველი და დავადოთ მეორე ფენა. ესე გავაკეთოთ მრგვალი ბურთულები. ამოვავლოთ ჯერ კვერცხში, შემდეგ საფანელში და შევწვათ ბლომად ზეთში. სასწაულია.